Varis gaupasureba mukve imnishnuls miagtsia rom energosektorshi tarifebis gadakhedvas varaudoben ikidan gamomdinare rom sakartvelosh elektroenergiis importi mzardia bunebrivi gazi ki srulad importirebulia kerzo sektoris zarmadginebi da ekspertebi michnave rom maregulirebel komisias tslis bolos amokhmarebul tarifis gazrda mouzevs tumtsa tu sakhmtsipo sakutari resursi chaereva shesadzloa mosakhleobas tarifi tvirta dar daatsves am etapze arsebul prognozebs david jalagonego gotsnobs david sagamomshvidobis sagamomshvidobisa ikidan gamomdinare rom samokhmarebul tarifebis daangarichebisas maregulirebel komisias aghebuli khonda kursi dollartan mimartebit 2 lari da 70 tetri da dges uko 1 dollaris ghirebuleba 3 lars miuakhlovda energetikis sektoris tsarmomadgenlebi varaudoben rom tsel samokhmareblo tarifebi gaizrdeba ak unda ganmartot rom elektroenergiis importze srulad damokidebuli ar vart ganskhovebit bunebrivi gazisa am temaze ert-erti visats esaubret aris sakartvelos industriuli jgupis finansuri direktori es jgupi თბოსადგურს ფლობს, რომელიც თავის მხრივ იმპორტირებულ ბუნებრივ გაზზე მუშაობს. როგორც ზურაბ გელენიძე აღნიშნავს, ისინი ელექტროენერგიის წარმოების ტარიფის გეგმიური გადახედვის მიზნით სემექს ახლო მომავალში მიმართავენ და ამასთან განმარტავს, რომ დღევანდელი მდგომარეობით სამომხმარებლო ტარიფის ზრდის წინაპირობა სახეზია ვალუტის ჯიხურებსა და კომერციული ბანკების ტაბლოებზე. ელექტროენერგიის გაძვირება სხვადასხვა ჰიდროსადგურის პროექტზე მომუშავე ლაშა იორდანიშვილიც პროგნოზირებს. Araudobro ki autsiloblat moxteba amis gadakhedva gamomdinare ikidan rogi rogorc sagar vaqsenet importi khortsildeba dollarit da dollarit naqidi deni upro meti lariari dges vidre iqo gushen samtsukharot da albat tes gardauvali ikna ikidan gamomdinare ro zogadad adgils tvalnatli guak ekhla devalvatsiis protsesi albat garqveulcilat energomatareblebze es qualaferi aisakheba mit upro rom საქართველოს ენერგობალანსში როგორც გაზის ასევე ელექტროენერგიის მნიშვნელოვანი არის იმპორტის კომპონენტი, ხდება ვალუტაში ანაზღაურება, შესაბამისად უკვე რაღაც გარკვეულ ცვლილებებს სამომხმარებლო ტარიფში უნდა ველოდოთ. რაც შეეხება ენერგეტიკოსებს და დარგის მკვლევარებს, გიარაბიძე ვარაუდობს, რომ ელექტროენერგიის და გაზის ტარიფები გაიზრდება, თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ისევ სახელმწიფო ჩაერიოს და როგორც გასულ წელს გაზის ტრანსპორტირების კომპანიამ საკუთარი მოგების შემცირების ხარჯზე სემექს საშუალება მისცა მოსახლეობისთვის გაზი არ გაეძვირებინა, წელსაც იგივე გზას დაადგეს. ამავე თემაზე ჩვენ TBC კაპიტალიდან გივი ადეიშვილს ვესაუბრეთ. ლოგიკურად, როდესაც შენ ყიდი ლარში და ყიდულობ დოლარში და ხედა დისპროპორცია მათ შორის ბუნებრივი ეს სერიოზულ პრობლემას გამოიწვევს, ამიტომ არ არის გამორიცხული რომ მოხდეს ტარიფების გადახედვა. პრობლემატურია ენგურის წილით მოიხსენებათ ფაქტიურად, ეხლა თუ ენგურის წილს პირდაპირ მოსახლეობაზე წამოიღებ და მოსახლეობისთვის გადაანაწილებ, ამ შემთხვევაში ბუნებრივია მოსახლეობის ტარიფი საკმაოდ კარგად იზრდება სტატუსს, სამეგროდ გაუარესდება ტარიფი სხვა დიდი მომხმარებლების. ამიტომ არის შესაძლებლობა იმისა, რომ სახელმწიფომ დაიცვას მოსახლეობა სამომხმარებლო ტარიფიდან გამომდინარე. ხელშეკრულებები გაფორმებულია უცხოურ ვალუტაში გენერაციის ობიექტებთან. ეს რა თქმა უნდა შექმნის, ესე ვთქვათ, ზრდის ტენდენციას ფასებზე, თუმცა ვერ ვიტყვით ესე ერთიანად რამდენად შეიცვლება ფასი, იმიტომ რომ ბაზარზე არის რეგულირებული ნაწილი და არარეგულირებული ნაწილი. რეგულირებული ნაწილი, ესე ვთქვათ, შეამცირებს დაწოლას ტარიფზე, თუმცა არარეგულირებული ნაწილის ნაწილში გაიზრდება ელექტროენერგიის ფასი. ელექტროენერგიის ტარიფი სემექს 2021 წლამდე დათვლილი აქვს, თუმცა როგორც მოისმინეთ, არ არის გამორიცხული მაინც მოუწიოს მარეგულირებელს მისი გადახედვა, რაც შეეხება ბუნებრივ გაზს. აქ მოსახლეობისთვის ტარიფები ყოველწლიურად გინდება და მორიგი გეგმიური გადახედვა ხვალიდან დაიწყება მარეგულირებელ კომისიაში. სატარიფო განაცხადები უკვე წარადგინეს გაზის ტრანსპორტირების კომპანიამ, ყაზტრანსგაზ თბილისმა, სოკარ ჯორჯია გაზმა და კიდევ 9 კომპანიამ. გაზის ახალი ტარიფების დასაწყველად სემექს გადაწყვეტილების ბოლომდე აქვს. ენერგეტიკის ანტარების ფონდის ხელმძღვანელი გიორგი ჩიქოვანი აცხადებს, რომ დღეს ტარიფების პროგნოზირება რთულია. მე როგორც ვიცი, ამაზე სემექს თავის დროზე, როდესაც ეს ტარიფები დამდგეს და ჩადებული ქონდა ლიფტი, წლის ბოლოს გადახედავს სემექსი ტარიფებს და შესაბამის გამოცხადებას გადაიდებს. ძალიან რთულია ამის პროგნოზირება დღეს ჩემთვის. მოითხოვენ თუ არა სამომხმარებლო ტარიფების ზრდას ბუნებრივი გაზის სექტორში მომუშავე კომპანიების სავარაუდოდ ხვალგახდება ცნობილი, თუ სემექსში ისინი მედიასთან განცხადებებს გააკეთებენ. ბექა. მადლობა და თუ ჯალაღონიას.